სურს ჩემი ძალიან სერიოზული შეშფოთება და გულისტკივილი გამოთქვა იმასთან დაკავშირებით, რომ ქართულ ოცნებას უკვე დაეფინა პირველი საკმაოდ მძიმე ჩრდილი. მხედველობაში მაქ შემდეგი გარემოება. უამრავ ადამიანთან ერთად მეც იმ თავითვე შემოშფოთებელ არასერიოზულობად აღვიქვი ბატონ კახიკავაძის დანიშვნა ენერგეტიკის მინისტრად. ცხადია იმიტომ, რომ ამ ადამიანს ამ დარგთან არ აკავშირებს არავითარი ცოდნა და არავითარი გამოცდილება. აქვე უნდა აღნიშნო, რომ ბატონ კალაძეს მე ძალიან დიდ პატივს ვცემდი მისი პიროვნული თვისებების, მისი კეთილშობილების, სიმამაცის გამო და ეს არაერთხელ დამიდასტურებია კიდეც წინა ხელისუფლების დროს. მე დიდი იმედი მაქვს, რომ ამ პატივისცემას არც მომავალში დაკარგა. მაგრამ აქ და ეხლა არ შემიძლია არ აღნიშნო, რომ სრულიად მიუღებელია ჩემთვის სურვილი და მზადყოფნა ადამიანისა უხელმძღვანელოს დარგს, რომელიც არ იცის და რომელიც ესოდენ სერიოზულია. და ამ უკმაყოფილებასა და შეშფოთებაში მე მარტო არა ვარ. უკვე ამ ეტაპზე უამრავი ადამიანი იგივე გრძნობებმა შეიპყრო. ამან ამ შეშფოთებამ, ამ უკმაყოფილებამ კულმინაციას მიაღწია იმ ფაქტის გამჟღავნებით, რომ თურმე ბატონ კახიკავაძეს აქვს ბიზნეს ინტერესები ამ დარგის სფეროში. აი ეს კი არის სრულიად დაუშვებელი. როგორ უნდა მოახერხო, რომ წინა ხელისუფლების ერთ-ერთი ყველაზე მიუღებელი სახე მხედველობაში მაქვს გივით არგამაძე აქციო სიმართლის მესიტყვით, რადგან მე პირადად და ჩემთან ერთად უამრავმა ადამიანმა მისგან შეიტყო იმის შესახებ, რომ კახიკავაძეს აქვს ესოდენ დიდი წილი აი ამ დარგში, რომელიც ბიზნესად არის ქცეული და რომელიც ბიზნესად ქცევაც დამღუპელი აღმოჩნდება საქართველოსთვის. არავითარი უფლება არ ჰქონდა ბატონ კახიკავაძეს, რომ წინასწარ, როცა ის ჯერ კიდევ არ არის დანიშნული მინისტრად, ამ პირობებში, როდესაც ის სრულად არ იცნობს არც ეკოლოგიის სფეროს, არც სასიცოცხლო სივრცის პრობლემებს, არც ენერგეტიკას, წინასწარ განაცხადოს, რომ ჰესების აშენება უნდა გაგრძელდეს. მე ვეკითხები მას და ვეკითხები მთელ ქართულ ოცნებას, განა ამის უფლება აქვს ვინმეს? თუ არა, მაშ რატომ მოხდა ეს? და რატომ გამჟღავნდა ეს, რაც თურმე დაფარული იყო საზოგადოებისაგან? და რატომ უნდა გამჟღავნებულიყო ეს წინა ხელისუფლების მხრიდან? ჩვენ ამას არ მოგვეგოდით. ეს ძალიან დიდი მოულოდნელობა და ჩემთვის და ჩემი თანამოაზრებისათვის თავზარდამცველი მოულოდნელობა აღმოჩნდა. მე კიდევ ვიმეორებ და მთელი 20 წელიწადია უკვე ამაზე ვლაპარაკობ ჩემს თანამოაზრეებთან ერთად, რომ საქართველოს სასიცოცხლო სივრცე დაღუპვის პირასაა. როგორ შეიძლება ყველა მდინარე იყოს გაყიდული, ყველა მდინარის დაგუბებას აპირებდნენ და აპირებდნენ, რომ აი ამ პატარა ურთულესი ეკოსისტემების მქონე ქვეყანა გადააქციონ ელექტროენერგიის ექსპორტიორად. ეს არის სიგიჟე, ეს არის დაუშვებელი და ან რაღაც უნდა წაიკითხოთ, ან რაღაცა უნდა გაიგოთ და ჩახედეთ მაინც საქართველოს ეკოლოგიური უსაფრთხოების კონცეფციას, რომელსაც ეროვნული პრიზი აქვს აღებული აი ამ ნაშრომს პატარას. ამას მაინც უნდა ჩახედოთ. თუ ამას აპირებთ, ახლავე გვითხარით. თუ არა და ეს რატომ უნდა მომხდარიყო, რაც უკვე მოხდა. ასევე შემაშფოთებელია, როდესაც პარლამენტში იმყოფება გიორგი გაჩეჩილაძე, საქართველოს მწვანეთა პარტიის თავმჯდომარე,
ადამიანი, რომლის უშუალო ინიციატივითაც შეიქმნა შესანიშნავი გარემოს დაცვითი კანონმდებლობა პრეზიდენტ შევარდნაძის დროს, სულ პასიურობაში არის გადატოცილი და კაცმა არიცის, რა აპირებენ მისი ცოდნის გამოყენებას და მისი გამოცდილების გამოყენებას. Да, гаремос дацвис министрат инишнеба адамიანი, მის წინააღმდეგ მე არაფერი არ მაქვს, მაგრამ უბრალოდ არავის არავინ არიცნობს მას, როგორც საქართველოს სასიცოცხლო სივრცის გადარჩენისთვის მებრძოლს. მას ჯერ თავი არ გამოუჩენია, მას რატომ არ შეიძლებოდა იმის დანიშნა, ვისაც ამ სფეროში სწორედ თავი აქვს გამოჩენილი. Ან და იგივე საპარლამენტო კომიტეტის თავმჯდომარედ დაინიშნა ჩემთვის უაღრესად საპატივსაცემო და უბრალოდ ძალიან საყვარელი დეპუტატი ბატონი ცაგარიშვილი. რამდენადაც ვიცი, არც მისი გამოცდილების კვლევისა და ცოდნის სფეროა სასიცოცხლო სივრცე, ეკოლოგია და გარემოს დაცვა. აი ეს ყველაფერი მაფიქრებინებს, რომ ეს დარგი სრულიად აბუჩათ არის აღდებული. სრულიად, ისევე როგორც იყო წინა ხელისუფლების დროს, მე არ მინდა რომ ეს დავიჯერო. Თუ ის ყველა ჰესი უნდა აშენდეს, რომლებიც უკვე შენდება და რომელთა აშენებაც დაგეგმილია. საქართველოსგან არაფერი აღარ დარჩება. ამას ვაცხადებ სრული პასუხისგებლობით. საქართველო გადაიქცევა უბრალოდ ტერიტორიად და არასაცხოვრებელ ადგილად. Да, როგორ გინდათ თქვენ ააღორძინოთ სოფლის მეურნეობა, თუ კი უზარმაზარი ტერიტორიები წყლით უნდა დაფაროთ, თუ კი კლიმატი უნდა შეცვალოთ, კულტურული ლანდშაფტი გაანადგუროთ და ენდემები მოსპოთ. ეს ხომ უაზრობა, ამას ნამდვილად არ მოვეგოდი ქართული ოცნებისაგან. მე მინდა შეგახსენოთ, რომ ჩვენ უბრალოდ პარტია კი არ ავირჩიეთ, ჩვენ ავირჩიეთ ძალა, რომელსაც ჩვენი სიცოცხლე, ჩვენი შვილების სიცოცხლე ღირსება და მომავალი ჩავაბარეთ. Да чон ყველამ ვიბრძოლეთ, ვიბრძოლეთ ვისაც როგორ შეგვეძლო. თქვენ უჩვენოთ ვერ მიაღწევთ ამ წარმატებას. ყველამ გავრისკეთ, ყველამ გადავდეთ თავი და თქვენ და ჩვენ მივახციეთ რაღაც მართლაც საოცარ გადარჩენას და ეხლა არ მინდა რომ ასე მალე ასეთი სერიოზული შეცდომებით არ ვიცი ამას რა დავარქვა სიცრუე, რა დავარქვა ამას ფარული გეგმა თუ არასერიოზულობა, მაგრამ არ მინდა რომ ასე მალე გაგვიტოდეს გული, ასე მალე აღმოჩნდეთ გაცდილებულები, რადგან ამის უფლება არ აქვთ თქვენ და არ ჩვენ აქვთ იმის უფლება რომ რამეზე თავი დავხუჭოთ და როგორც ერთ-ერთმა ჟურნალისტმა მოგვეწოდა, ვაპატიოთ ეს ბატონ ივანიშვილს კახი კალაძე, მე ეს მიმაჩნია უზნეობად, მე ეს მიმაჩნია უპასუხისგებლობად. როდესაც საქმე ეხება ჩვენ სასიცოცხლო სივრცეს, საქმე ეხება იმას, თუ რა უნდა ვაჭამოთ ჩვენს ბავშვებს. Ну тут თქვენ არიცით რომ ონკოლოგიური დაავადებებს ეპიდემიის სახე აქვს მიღებული საქართველოსში და ოჯახი აღარ დახრჩა, სადაც მას არ შეეღწიოს ბავშვების სიკვდილიანობას. ისეთი დაავადებების მასშტაბებს, როგორიც არის ტუბერკულიოზი, ცეჰეპატიტი, სისხლძარღვთა დაავადებები კატასტროფული მასშტაბები აქვს მიღებული. როგორ გსურთ ჯანმრთელობის დაცვა, თუ თქვენ სასიცოცხლო სივრცეს არ დაიცავთ, თუ თქვენ არ შექმნით იმის პირობებს, რომ ჩვენმა ბავშვებმა, ჩვენმა მოქალაქეებმა, ჩვენმა ხალხმა ეკოლოგიურად სუფთა პროდუქტი მიიღოს, როდესაც ყველაფერი, რაც დღეს იხმარება საქართველოში საკვებად კანცეროგენული შემადგენლობისა, რაც ყველანაირი პროდუქტიდან, რაც კი ჩვენს ირგვლივარი, ჩვენი შვილები კანცეროგენულ ნივთიერებებს იღებენ და ჩვენ ამისი მოვლა და ჩვენი სიცოცხლის გადარჩენა მხოლოდ სასიცოცხლო სივრცისა და ეკოლოგიური სოფლის მეურნეობით შეგვიძლია. ხოლო ეს დამოკიდებულება უკვე ყველაფერს ეჩქვეშ აყენებს. ამიტომ მე მოუწოდებ ყველა გარემოს დაცვით ორგანიზაციას, ყველა შეგნებულ მოქალაქეს, რომელსაც ესმის რაზე ვაპარაკობ ახლა მე, რომ სასწრაფოდ ისევ შევიკრიბოთ, როგორც ვიკრიბებოდი წინა ხელისუფლების პირობებში, სასწრაფოდ ისევ მივიღოთ ტექსტი, დეკლარაცია, მიმართვა და ისევ გავაგრძელოთ ჩვენი ბრძოლა, ჩვენი ბუნების, ჩვენი უნიკალური ბუნების, ჩვენი კულტურული ლანდშაფტების, ჩვენი საქართველოს განუმეორებელი სიმამაზის გადასარჩენად, რაც არ დარჩება ჰესების მიმდინარე მშენებლობის პირობებში. მოგიწოდებ ხარდაჭერისათვის და გამოვთქვა იმედს, რომ ქართული ოცნება აი ამ ეტაპზევე მიიღებს გადამწყვეტ ზომებს.